პატიმრის გარდაცვალებაზე გავრცელებული დეზინფორმაცია გლდანის მერვე საპყრობილეში მყოფი 20 წლის გიორგი ბალიაშვილის გარდაცვალების შესახებ ცნობა ცრუ აღმოჩნდა. გიორგი ბალიაშვილი ცოცხალია, მეტიც-მას ფიზიკური ძალადობის კვალიც კი არ ეტყობა. აცხადებს ადვოკატი ლალი აფციაური, რომელმაც მსჯავრდებული საკანში პირადად მოინახულა. შეგახსენებთ, რომ პატიმრის გარდაცვალების შესახებ ინფორმაცია 19 აგვისტოს გავრცელდა. ფაქტს უკვე გამოეხმაურნენ ადვოკატები და უფლებადამცველები, რომლებიც დეზინფორმაციას მიზანმიმართული ქვეტექსტით ხსნიან. უფლებადამცველ ნანა კაკაბაძის განმარტებით, ცნობა ბალიაშვილის ახლობელმა თავად გამოაქვეყნა. მე მოვინახულე დღეს გიორგი ბალიაშვილი, მინდა გითხრათ, რომ არის სრულიად ჯანმრთელი, არ აღინიშნება არანაირი ფიზიკური დაზიანების კვალი. ასეთი ინფორმაციები არ არის გამორიცხული, რომ სპეციალურად იყოს გაკეთებული იგივე მეცხრე არხისთვის, რომ შემდგომში არ დადასტურდეს ეს ინფორმაცია და მეცხრე არხს ან რომელიმე ტელეკომპანიას ან რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაციას შეელახოს იმიჯი. გაკეთდა ოფიციალური განცხადება, რომ გიორგი ბალიაშვილი ცოცხალია, დადასტურდა, რომ ის მართლაც არის ცოცხალი. ეს არის უკვე მეორე შემთხვევა ძალიან მოკლე პერიოდში, რაღაც 3 კვირის განმავლობაში, როდესაც მეორე შემთხვევა, როდესაც ცრუ ინფორმაცია გავრცელდა. ერთი გავრცელდა Facebook-ის საშუალებით, ძალიან ცნობილი გლდანთან დაკავშირებით ასევე, და ახლა მეორე არის ეს. ეს ერთი მხრივ ალბათ მიზანმიმართულია, ბუნებრივია, მაგრამ მეორე მხრივ პრობლემა არის იმაში, რომ დღეს არასამთავრობო ორგანიზაციებს არ აქვს საშუალება შევიდნენ თვითონ და გადაამოწმონ, რამდენად არის ეს ინფორმაცია სწორი.